ჟურნალისტები ქალთა უფლებებისათვის სახალხო დამცველმა კონკურსის ფარგლებში გამარჯვებულები გამოავლინა. ჟიურის გადაწყვეტილებით პირველი ადგილი რადიო თავისუფლების ჟურნალისტმა ქევანიშვილმა დაიკავა, მეორე ადგილზე ნეტგაზეთის ჟურნალისტი მერკვილაძემ გავიდა, მესამე ადგილი კი ჟურნალ ლიბერალის ჟურნალისტებმა სოფო, აფციაურმა და თათია ხალიანმა გაინაწილეს. კონკურსის მიზანი ქართულ მედიაში გენდერული თანასწორობის პრინციპების დამკვიდრება და ჟურნალისტების წახალისება იყო. უჩა ნანუაშვილმა კონკურსში მონაწილე 28 ჟურნალისტ სერტიფიკატები გადასცა. მნიშვნელოვანი იყო, რომ გათვალისწინებული ყოფილიყო ის მინიმალური სტანდარტები, რომელიც მოეთხოვება ჟურნალისტებს ზოგადად მსგავს თემების გაშუქებისას. შესაბამისად იყო ჟიური, რომელმაც მიიღო გადაწყვეტილება და შეარჩია ჩემგან დამოუკიდებლად გამარჯვებულები ამჟამად კონკურსში. სტატისტების პროცესი საკმაოდ რთული აღმოჩნდა, იმიტომ რომ ძირითადად ქალებს არ სურთ საკუთარ პრობლემებზე საუბარი, ამიტომ შევხვდით, ასე ვთქვათ, დახურულ ოთახებში ვისაუბრეთ და მათ სახელგვარი, რა თქმა უნდა, არ გამოვიყენთ, თუმცა ისტორიები იყო საკმაოდ მძიმე და ამაღელვებელი. ძალიან მიხარია, რომ ეს პრესი მივიღეთ, იმიტომ რომ ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, წამახალისებელია ლიბერალისტებს. საქართველოს